ჩემ ერთ კლასელს სულ მუცელი სტკივა. სულ აი ერთი გაკვეთილი არ გავა ისე რომ არ იტიროს. უნდა იყოს უფასო მისაჭმელები, რადგან შეიძლება საშუალება არ ქონდეს მშობელს, არც ბავშვს. შეიძლება ფულის წამოღება და ვიწყდეს, შეიძლება მოშივდეს, მაგრამ ვერ იყიდოს ან შერცხვეს. შეიძლება გაითიშოს ადამიანი. შეიძლება გული წავიდეს. შეიძლება ვერ იაზროვნოს. და მაგის გამო შენიშნა იყოს. მე დამაქვს კონტეინერი საჭმელი. პეჩანიაზე წავს მე შოკო კრემს და დამაქვს ხან ჩემ მეგობრებს უნაწილებ, ხან პოპკორნი დამაქვს. აი ესე რო არის სპეციალი. ჭამთ რა ჩემი მეგობარი და მე. უნდა იყოს ფილი, ვაშლი, მსხალი, ბანანი. ბოსტნეულში მგონი სტაფილო, იმიტომ მეც ძალიან მიყვარს. რას ფიქრობ, სახელმწიფო უნდა დააფინანსოს კვება სკოლაში? ფიქრობ, რომ უნდა დააფინანსოს. უნდა იყოს ჯანსაღი კვება რა და არა ცივი პიცები და ცუდი საჭმელები. შეიძლება სწავლე უნდა იყოს სკოლაში, რომ კარგად დანაყდე. როდის გშივდება ხოლმე? ასე მეორე მესამე გაკვეთილებზე. ბავშვები და ვითმენ და შემდეგ დასვენებაზე უყიდულობ. აი რამდენი ლარი გიხარჯება დაახლოებით დღეში? ლარი ჩემ მეგობარს რომ უყიდო 3 ლარი. შენი მეგობრისთვისაც ყიდულობ? ხო. წერო შეიძლება ერთხელ უყიდეთ, მერე კიდე მოგშიდეს და კიდე უნდა უყიდო და ფულს ხარჯავთ მაგისთვის. კვება პირველ რიგში რომ საჭმელი სუფთა იყოს. ცივი ტოსტი რო აქვს, რა ცივი ტოსტი უნდა ჭამო? მაგიდაზე უდევს შენახულიც რა აქვს საჭმელი და ბინძური მაგიდა. ჯანსაღი კვება არის უმეტესობა ხილი ბოსტნეული, ვაშლი უნდა იყოს უმეტესობა. ან ბანანი. ბოსტნეულიდან კიტერიან სტაფილო. ან ბავშვები რო ყიდულობენ რაღაცას თავს არ ტყამენ ერთმანეთს. 15-20 წუთი მაინც უნდა იყოს საჭმლის ძრო. მე ბუფეთს ანუ არ ვიყენებ. გარეთ საცხობია და იქ ყიდულობ ყველაფერს. ქუჩაში გიშვებე? სანამ სკოლაში მივალ, მაშინ ყიდულობ. თან კლასე სულ მუცელი ყდივა. შიმშილის გამო? ნუ რატომშია ვერ ახერხებს დილით ჭამას? ვერ მოაქვს. აი მასეთებიც არის, ვინც ანუ ვინცაც არ უჭამია დილით და პირდაპირ მოდის. ამთვის ბევრჯერ ვთქვია და ბევრჯერ გამივია, მაგრამ დღეს საერთოდ ვთქვით. ზოგჯერ ფულსაც ვაძლევ, როცა ბევრი მაქვს და ანუ მე ვყიდულობ ან ერთად მივდივართ. ფეთში და ყიდულობ. არ გესაჭმელი მინდა რომ იყოს? მე მინდა რომ ვიყოს ოცხელი საჭმელები გემრი. ნუ ეხლაც არ, მაგრამ უფრო გემილიელობები, ხილბოსტონეული, რადგან სასარგებლოა. ჯანი ძლიერი რომ იყოს და ჯანს. ნაფიქო, სკოლაში უნდა იყოს უფასო საჭმელები ფეჩი. მეტყვი შეიძლება რომ ხანდახანი რო წამო ფული და ვიწყდეს. შეიძლება რომ მის მშობელს არ ქონდეს ფული. შეიძლება რომ ბავშვი სულ უჭმენი წამოვიდეს სკოლაში. სკოლაში სულ უნდა იყოს ჯანსაღი საჭმელი, იმიტომ რომ შეიძლება რომ ხანდახანი ბავშვები ცუდი საჭმელის გამო, ცომეულების გამო შეიძლება რომ ცუდად გაყდეს და ამეკრა.